საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერი გიარ თორთლაძე ბიძინა ივანიშვილს რუსეთთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. მისი განცხადებით, ივანიშვილის პარტიაში რუსული ფული ტრიალებს, რაც რუსეთთან თანამშრომლობის პირდაპირი ნიშანია. თორთლაძის თქმით, ქვეყანაში ორი ტიპის ძალა გამოიკვეთა, პრორუსული და პროდასავლური, რომლის წარმომადგენლები ივანიშვილის კოალიციაში არიან გაერთიანებული. გია თორთლაძის თქმით, ივანიშვილი პოლიტიკოსების მოსყიდვას ცდილობს, რასაც არჩევნების შემდეგაც გააგრძელებს. თორთლაძის თქმით, ივანიშვილის პარტიას მალე ბევრი პოლიტიკოსი დატოვებს. იყიდა ივანიშვილმა პოლიტიკოსები, რაღაც გარკვეული რაოდენობა, მერე ცეცდება, რომ შესული დეპუტატები იყიდოს. ეს ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ამაში ეჭვი არ მეპარება, რომ ამის მცდელობა იქნება, რომ მან უკვე მოგებული, დამთავრებული არჩევნები, მოგებული იქნება, წაგებული არ აღნიშნება, დასრულებული არჩევნების შემდგომ იქნება დიდი მცდელობები იმისა, რომ მან კონკრეტული დეპუტატები იყიდოს.